Bizi ya bizi ya bizi hepti. Sandro bak lan. Საღამოშვიდო ისა პროგრამა ტალანტები და თაყვანის მცემლები კვლავ ეთერშია და მე სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი დღევანდელი პროგრამის გმირი ქართული თანამედროვე რეჟისურის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო წარმომადგენელი ბატონი სანდრო ვახტანგოვი რომლის ნიჭიერებაც ისევე მრავალმხრივია როგორც თვალსაზრისი მისი პერსონისა თუ შემოქმედების შესახებ. სანდრო, მე ვფიქრობ შემთხვევითი არ არის, რომ ჩვენი შეხვედრა ძველი თბილისის ამ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო ისტორიულ, კოლორიტულ და თვითმყოფად უბანში ხდება. გადასაღები ადგილიც შენ წარმოიდგინე მირაჟის სახელწოდებით არის ცნობილი და ვფიქრობ ის აურა, რომელიც აქ საუკუნეების მანძილზე აკუმულირდებოდა, ყველაზე უკეთ და ყველაზე სიმბოლურად გამოხატავს შენი ფილმების სამყაროსაც, რომელიც სწორედ ასეთი რეალობისა და ირეალობის ზღვარზე ბალანსირებს. და ვინაიდან შემოქმედება ყველაზე უკეთ ასახავს შემოქმედის ბუნებას, ვფიქრობ მაყურებელიც არ გაგვინაწყენდება, თუ დღევანდელი საუბარი სწორედ სანდრო ვახტანგოვის ფილმებისათვის ჩვეული ფორმით წარიმართება. სანდრო, დამეთანხმები, რომ რეჟისურა ენერგიული ადამიანების ხვედრია და ეს პროფესია თავის საფუძველშივე გულისხმობს ლიდერის თვისებებს. აი, შენ ეს თვისებები ბავშვობიდანვე ჰქონდა თუ გადაწყვეტილება მოგვიანებით მოვიდა? ალბათ, ესე ვთქვათ, ტრადიციებიდან გამომდინარე, მე უნდა გამხდარიყავი ექიმი. იმიტომ რომ მამაჩემის გარდა ოჯახში ყველა იყო და არის ექიმი, აბსოლუტურად ყელყურის ექიმი. ეს ფაქტიურად შეიძლება ითქვას დინასტიაა საქართველოში. მედიცინა ძალიან მაინტერესებდა, მე მქონდა ძალიან ბევრი წიგნი წაკითხული სკოლის პერიოდში, იგი ანატომია და რაღაცა, მაგრამ როგით რა გული მაინც არ მიწევდა იმისკენ, მედიცინისკენ და უფრო მაინც მაინტერესებდა ხელოვნება. რაც ეს ეთყობა მამაჩემისკენ წავედი უფრო, მამაჩემი მოღვაწეობდა კულტურის სფეროში. თუ ბავშვობას გავიხსენებ, უბრალოდ მაშინ მე მგონი მე-7 ან მე-8 კლასში, უბრალოდ უფრო მე-7, დაბადების დღეზე მაჩუკეს ბაბუაჩემმა მაჩუკა ყველაზე მარტივი ფოტოაპარატი ეჭუცემ ერქვა. ჩემი თაობის იგივე ოპერატორები, რეჟისორები მაგათ ახსოვთ ეს აპარატი. ხო, და ძალიან დავინტერესდი, ნუ ხო მაშინ ყველა მართლა იღებდა ფოტოს და მაშინ არ იყო ეს ლაბორატორიები, რაც ახლა უახლესი ტექნოლოგიებით არსებობს დღეს და ჩვენ თვითონ მაგას ვეჯდავდით, ვამჟღავნებით და ნუ იყო ძალიან საინტერესო პროცესი და ალბათ აი ეს იყო რაღაც საწყისი იმისი, რომ მე დავინტერესდი, ასე ვთქვათ, კადრით, გამოსახულებით, იგივე კინოში თუ გნებავთ, ფოტოში თუ. Thank you.
შეიძლება კომუნისტური წყობის დროს გავიზარდეთ, მაგრამ აი 70-იანი 80-იანი წლები იყო აპოთეოზი ქართულ ხელოვნებაში, თეატრშიც, კინოშიც, მხატვრობაშიც. აი ამ შემთხვევაში ვინ იყვნენ შენი გერბები? Ну, დაიწყე ინსტიტუტიდან, იმიტომ რომ ძალიან ბედნიერები ვიყავით. ვესწრებოდი ბატონ მიშა თუმანიშვილის ლექციებს. ბატონ მიშა არ იყო ჩვენი ჯგუფის ხელმძღვანელი. ჩვენი ჯგუფის ხელმძღვანელი იყო ბატონი თემური ჩხეიძე, რომელიც უზომოდ გვიყვარდა და დღესაც გვიყვარს, რაზეა ლაპარაკი, მეც მიყვარს თავისთავად. ბატონი სოსო ჩხეიძე, ვინც გვიკითხავდა კინოხელოვნებას, კინორეჟისურას. და ნუ თემური ეს თავისთავად. მაგრამ აი ბატონმა მიშამ რაც მოგცა, ხო, ეს მე არ შემიძლია ამაზე უბრალოდ რაღაცა თქვა ან რაღაცნაირად გამოვხატო, იმიტომ რომ ეს იყო მაგალითი პროფესიონალიზმის, კულტურის და უპირველეს ყოვლისა იმ სიყვარულის, რასაც ქვია ხელოვნება. ბევრი რეჟისორი ძახის იმის შესახებ, რომ აი გადამღები, გადასაღები მოედანი, გადამღები ჯგუფი მისი მეორე ოჯახი არის. მე მინდა რომ შენ ორი სიტყვით მაინც გვითხრა იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც შენი ფილმების წარმატების თან ავტორები არიან. დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი საერთოდ კინო, ტელევიზია, თეატრი, ეს არის ყველაფერი კოლექტიური ხელოვნება. იქ არ შეიძლება რაც არ უნდა ვთქვათ, დიდი რეჟისორი ან დიდი მსახიობი ან დიდი წერალი იყო ან დრამატურგი ან რაღაცა, მარტო ვერაფერს ვერ გააკეთებ. ვერ გააკეთებ მარტო. იმიტომ რომ იგივე ეს პროცესი არის დამოკიდებული ოპერატორზე, მსახიობზე, ხმის რეჟისორზე, ხმის ასისტენტზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ესე ჩამოყალიბდა, არ ვიცი, რომ მე ვმუშაობ მხოლოდ ერთ ჯგუფთან. არაჩვეულებრივ ადამიანებთან, ეს არის ჩემი ოპერატორები, ილო ვაჩნაძე, რამაზ ბატატუნაშვილი, ჩემი ყველა ფილმის დირექტორი აზაკ იზირი, არაჩვეულებრივი ორგანიზატორი და ქალი. აი ბოლო პერიოდში ზურა ხასიასთან მუშაობთ, აგრეთვე ძალიან კარგი პროდიუსერი. რაც შეიძლება მსახიობებს ვმუშაობ მართლაც რომ რამოდენიმე ადამიანთან, ვინც მე ძალიან მიყვარს და ძალიან დიდ პატივს ვცემ. ზურა ყიფშიძე, მარინა კახიანი, ნატო მურვანიძე, თამაზ ვაშაკიძე, მაკა მახარაძე, რა ვიცი, ძალიან მიყვარს მთელი ეს პლეიადა თუგნებავს ანსამბლი ჩემი ფილმების. ისინი სტილისტურად ესადაგებიან შენ ფილმებს? თუ კონცეპტუალურად აი ასეთი ტიპაჟები გჭირდება შენ გადაღებისათვის? კი, კი, აბსოლუტურად მართალი ხარ. ეს არის თუგნებობს რაღაც მომენტი ალტერ ეგოსი. სხვა არაფერი. Ну, გარდა იმისა, რომ ესენი არიან ხეცი პროფესიონალები თავისთავად თავის საქმეს. ¶¶